დღეს ძილიდან ხალხმრავლობა იყო ადიგენის მუნიციპალიტეტის სოფელ ზარზმაში. ახლომდებარე სოფლებიდან მოსახლეობა ტაძარში ზარზმის დღესასწაულის აღსანიშნავად შეიკრიბა. დღესასწაულის აღნიშვნა სადღესასწაულო წირვით დაიწყო. ღვთისმსახურება ახალციხისა და ტაო-კლარჯეთის, ასევე ბორჯომ ბაკურიანისა და ახალქალაქისა და კუმურდოს მიტროპოლიტებმა აღავლინეს. ეს არის უდიდესი ქართველი წმინდანი, წმინდა სერაპიონ ზარზმელის ხსენების დღე და ჩვენ მადლობთ უფალს, რომ აი ამ დიდ დღესასწაულს აღნიშნავთ აქ. სერაპიონ ზარზმელის მიერ დაარსებულ მონასტერში და სადაც განისვენებს მისი წმინდა ნაწილები. მე შევთხო უფალს, თვითონ ჩვენსაგანს მოგვანიჭოს იმისი ძალა, რომ წმინდა სერაპიონ ზარზმელი ვემსახურებოდეს უფალს და ვემსახურებოდეს ჩვენს ქვეყანას და ჩვენს ხალხს. მერთმა დაგლოცოს, მერთმა გაგაძლიეროს და მერთმა გაგახაროს. ამინ. სადღესასწაულო წირვას წმინდა გიორგის სახელობის ტაძარში ქვეყნის სხვადასხვა კუთხიდან ჩამოსული სასულიერო და საერო პირები დაესწრნენ. პირველ რიგში მე მინდა ყველას მიულოცო ზარზმობა, ასევე მინდა მიულოცო წმინდა სერაპიონ ზარზმელის ხსენების დღე, შეეწიოს ყველა მართლმადიდებელ ქრისტიანს მისი ძალი და მადლი. ულოცავ სერაპიონ ზარზმელის ხსენების დღეს ადიგენის რაიონში მოცხოვრებლებს, რეგიონის მაცხოვრებლებს და სრულიად საქართველოს არმოკლებულებს. ამ წმინდანის ლოცვა კურთხევა. ძალიან მნიშვნელოვანი დღე არის დღეს. სახალხო ზეიმი არის, ზარზმობა. ადრე წლებში ეს დღესასწაული არ აღინიშნებოდა და ეხლა ამ ბოლო წლებში ნამდვილად ის არის და ზარზმის მადლი და დიდება შეეციოს მთელ საქართველოს. ლიტურგიის დასრულების შემდეგ სახალხო დღესასწაული მონასტრის მიმდებარე ტერიტორიაზე კულტურული ღონისძიებებით გაგრძელდა. ღონისძიებაში ადგილობრივი ფოლკლორული ანსამბლები და ერისიონის მოცეკვავეები მონაწილეობდნენ. პარალელურად მიმდინარეობდა ხალხური რეწვის ოსტატთა ნამუშევრების გამოფენა გაყიდვა. სკილოცა თუ პირველეს ყოვლის ადღევანდელ დღესასწაულს, რა თქმა უნდა ძალიან ამაყი და კმაყოფილი ვარო, რაიონში აღდგა კვლავეს დღესასწაული. ზარზმობის დღესასწაული სოფელ ზარზმაში ყოველი წლის 11 ნოემბერს გრანდიოზულად აღინიშნება. ღონისძიებას ორგანიზებას ადიგენის მუნიციპალიტეტის გამგეობა უკეთებს.